ესე იგი, გავჩერდით მწუხარებას, მწუხარების ვნება. Ну, მწუხარება აქ საუბარია ცოდვის მიერ მწუხარებაზე და არა სათნო გლოვაზე. მწუხარება, რომელიც გამოწვეულია უიმედობით, რაღაცნაირი სტრესული მდგომარეობით, სევდით და ზოგადად როცა ადამიანს დაკარგული აქვს რეალობის აღქმა სწორად, არამედ მთლიანად არის რაღაცა დეპრესიულ მდგომარეობაში მისული და როცა ვერ ხედავს აქედან გამოსავალს და სულ უფრო და უფრო იძირება აი ამ წუხარების ანუ სასოწარკვეთილების ვნებაში. ეს საკმაოდ მძიმე სენია, რომელიც ნელ-ნელა ისე შეუმჩნეულად ვითარდება ადამიანის ცხოვრებაში, ისე რომ რაღაც გარკვეული სიამოვნების გრძნობაც კი აქვს, რაღაც აი ეგოიზმთან ნაზიარები ამბავია, ეს მწუხარება, რომელიც აი ამ მდგომარეობას რაღაცნაირად შინაგანად ამართლებს. სინამდვილეში ამას მოყვება უიმედობა და ამის შედეგად შეიძლება ადამიანი ისეთ სტრესამდე მივიდეს, რომ საერთოდ თავიც კი მოიკლას. ანუ უკიდურესი უიმედობის წუხარების ფორმა არის სწორედ თვითმკვლელობა. რატომ მიდის ადამიანი ამ მდგომარეობამდე? იმიტომ რომ დაკარგა რეალურად ღვთის იმედი და რომ საერთოდ ღმერთი არსებობს მის ცხოვრებაში და საერთოდ მის ცხოვრების არს როცა ვეღარ ხედავს ადამიანი, უკვე ჩიხშია და აი ამ ჩიხი და გამოსავალს ვერ ხედავს, იმიტომ რომ სულ უფრო და უფრო აი ამ თავისმა ვნების მიერ მდგომარეობამ ეს აი ამ ჩიხში შეიყვანა, იმიტომ რომ თავის დროზე არ იკითხა თქვათ როგორ გამოსულიყო ერთი სიტუაციიდან ერთმა სიტუაციამ ძიმე ცოდვის მიერმა, მეორეში ჩააგდო, მეორე მესამეში და იმის ნაცვლად თუ იქიდან ტკინეულად მარა გამოვიდეს ადამიანი, ხო? არ გააკეთა ეს და პირიქით უფრო სიღრმეებში შევიდა, რაც იქნება იქნებაო და ეს უნდა ზუსტად ბოროცაც, რომ აი ესეთი განწყობა ქონდეს ადამიანს, რომ რაც უფრო შიგნით იქეთ უიმედობაში შეიყვანს, მით უფრო ვითომ და მისთვის კარგია და ბოლოს ამთავრებს ადამიანი ფატალურად. ამის საპირისპირო არის ნეტარი გლოვა. Ну, გასაგებია ხო, ნეტარი გლოვის არსი არის სინანული. ანუ ეს თუ მწუხარება სევდასთან და უიმედობასთან ნაზავი არის ღვთის იმედის არქონა, აქ პირიქით არის ამ სინანულში, რომელსაც ადამიანი ამ ნეტარგლოვაში ადამიანი გამოხატავს თავის სულიერ მდგომარეობას, თავის უღირსებას უკვე ღვთის წინაშე. ახე იქაც არის უღირსება, აი თქვა იუდამ დაინახა თავის ნაკლოვანება, რომ მართალი სისხლი აიღო მის თავზე, ხო? ძიმე ცოდვა ჩაიდინა, ეს დაინახა, მაგრამ სინანულის ნაცვლად წავიდა და თავი მოიკლა. იმიტომ რომ აი ამ უიმედობაში ვეღარ მონახა გამოსავალი და გამოსავალი იფიქრა, რომ ესა. მაგრამ როცა ადამიანი სინანულშია, ხო? ის ფიქრობს, რომ მისი მდგომარეობა არის სავალალო, მისი მდგომარეობა საჭიროებს მხსნელს, მაგრამ იმედსაც ყოველთვის ხედავს და გამოსავალს ხედავს ღმერთში. ანუ ეკლესიის ბოძებულ საიდუმლოებებში, აღსარებაში, რჩევადარიგების მიღებაში, ზიარებაში, ანუ ეკლესიურ ცხოვრებაში ხედავს ამას და აქედან გამომდინარე მისი სულიერი გლოვა ხდება უკვე სათნოება. ანუ ის ამბობს ასე ვთქვათ მწამს, მაგრამ შეეწიე ურწმუნოებასაც ჩემსა, ხო? სახარების ეული სიტყვებია. ადამიანი თან ხედავს თავის ურწმუნოებას და თავის უძლურებას და ამავე დროს ამის გამოსწორების საშუალებას არა საკუთარ ძალის ხმევაში, არამედ ღმერთში ხედავს.
ანუ სულიერ ცხოვრებაში. შემდეგ მეექვსე ვნება არის ჩმუნვა, ანუ სიზარმაცი. Ну, სიზარმაცის გამოვლინებები არის სხვადასხვანაირი, ანუ ადამიანს როცა არ უნდა ღვთის ცნებების შესრულება. ეზარება ლოცვა, ეზარება საქმიანობა, თქვათ, უყვარს ბევრი ძილი, საჩკაობს, რომ იტყვიან, ესეთი ტერმინი რომ არსებობს, ხო? ანუ ადამიანი ცდილობს, რომ რაღაცნაირად მოახერხოს მოიპაროს თითქოს ის დრო, ვითომ არ გააკეთოს საქმე და სინამდვილეში აი ამ თავისი საქმის არ გაკეთებით, გაცილებით უფრო მეტ ზიანი მოაქვს მისთვის, ვიდრე სარგებელი. არადა გონია, რომ ამითი თქვა თუ იქ გააგრძელა ზედმეტი ძილი, ხომ? ან სამსახურში თქვა არ შეასრულა, შეეძლო სრული განაკვეთით ემოშავა და იზარმაცა და თქვა ნახევარი გააკეთა და ნახევარი იქ მოიტყვილა, ხომ? მოდის უკვე სხვა ვნებებიც, რომ ადამიანი ცდილობს, რომ სხვა რაღაცნაირად მოატყულოს, ანუ ვითომ მისი სარგებელი მიიღოს და ამავე დროს სხვა დააზიანოს. სინამდვილეში პირიქით არის, საკუთარ თავს აზიანებს ესეთი ადამიანი და ეს რა თქმა უნდა გამოიხატება საკმაოდ ფართო ვნება გახლავთ ეს, იმიტომ რომ აქ მთლიანად შეიძლება ქრისტეს მცნებების უგულებელ ყოფამდეც მივიდეს ადამიანი, მივიდეს აი ამ ზარმაცობით, ხომ? ერთი საფეხურიდან მეორეზე გადადის. თუ ნახეთ სულიერ ცხოვრებაში როგორ არის, როცა ვიღებ ჩვენ სულიერ კანონებს, ხო? ამ სულიერ კანონების შესრულებით ჩვენ ეტაპობრივად გადავდივართ მეორე საფეხურზე, მესამე და ასე ჩვევაში გვესრდება ეს ყველაფერი და უკვე ცხოვრებისეული ხდება. აი სულიერ ცხოვრება ხდება რეალობა. ის მოჩვენებითეთ კი არ არის, რეალურად ცხოვრობთ ღმერთში და ვცდილობთ რომ ღმერთმა შეგვიწყალოს ჩვენ, ხო? მაგრამ თუ ადამიანი ამას არ აკეთებს, ესე იგი უკვე იმყოფება აი ამ სიზარმაცის ჯმუნვის ვნებაში. ამის საპირისპირო ცნება გახლავთ სიფხიზლე. ხო, სიფხიზლით ჩვენ ფაქტიურად ვიმარჯვებთ აი ამ ვნებაზე. ელემენტარულად ახლა რო ავიღოთ აი ყოფით ცხოვრებაში, ხო, ვინც ადრე დგება, თქვა, ის ბევრს ასწრებს, რო ანათქვამი, ხო? ადრე ადგომაში ესეც იგულისხმება, რომ ადამიანი ახერხებს ამ სიზარმაცის დაძლევას. ამ სიზარმაცეში, რა თქმა უნდა, იგულისხმება ვნებები, საკუთარი თავის შეცოდება, ხო? აი დავისვენებ ცოტას კიდე, კაცო, რამდენი უნდა იმუშავოს, ხომ იმუშავოს, მე ცოტას მოვასვენებ ჩემს სხეულს და ასე შემდეგ. აი ეს პროცესები მიდის და ამის საპირისპირო არის სიფხიზლე. ანუ როცა ყოჩაღად ეჩვევი ადამიანი, ვთქვათ, ტიპიკონივით, ხო, აი ადგომას ადრე, ვთქვათ, შეეჩვიე ლოცვას თავის დროზე, ხო? შემდეგ მუშაობას საკუთარ თავთან, ვთქვათ, აღსარებაზე მუშაობა, შეეჩვიე ფიზიკურ მუშაობას, თან ჩანაცვლებასაც შეეჩვიე. ნახე, სულიერ ცხოვრებას უყვარს ეს ჩანაცვლებას, თქვათ, თეორიული დატვირთვა მივიღე, თქვათ, სკოლაში ან ინსტიტუტში ან სამსახურში, ხო? ამის საპირისპირო შეიძლება გადატვირთვის მიზნით, თქვათ, ნაკვეთში გახვიდე ადამიანი, ან ხელსაქმე გააკეთო სახში და აი ესეთი სიფხიზლის მდგომარეობა გვაძლევს ჩვენ სწორ კალაპოტს. ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ჩვენ სულიერ ცხოვრებაში, იმიტომ რომ სარმაცი ვერ აღწევს ვერაფერს. შედეგი აქვს ნული. ანუ ეს ტალანტის მსგავსია, ხო? სახარებისეული ტალანტები გვახსოვს ჩვენ. მოგვეცა 2, უნდა გახდეს 4, 5 მოგვეცა 10 უნდა იყოს, მაგრამ ერთ-ერთმა იქ დავინახეთ, რომ აი ეს ერთიაო და ისიც დავმარხეო, ხომ? რომ ვიცოდიო შენ მომთხოვდი ამას, უნდა დამარხა და ის ნამდვილში ის დამარხულიც ვეღარ გამოიყენა, ხო, ადამიანმა. ანუ აი იმ ნიჩს, რომელსაც პოტენციურად ფლობს ადამიანი, ის უნდა განავითაროს. ეს არის საქმე ჩვენი, როგორც სულიერი თვალსაზრისით, ისე ფიზიკურით. ორივე ერთმანეთს, ასე ვთქვათ,
აბალანსებს და კვებავს. იმიტომ რომ არ არსებობს ცალკე რაღაც სულიერი ცხოვრება განყენებულად სადღაც და ცალკე კიდე ჩვენი ცხოვრება. ეს ყველაფერი ერთად არის, ერთ ადამიანში ხდება, ერთ ოჯახში ხდება ეს ყველაფერი და აქედან გამომდინარე ადამიანის სრულყოფილებისკენ ნაბიჯებს სწორედ აი ასეთი ღვაწლით ახერხებს. შემდეგ ცუდმედიდობა მეშვიდე ვნება. Ну, судме дидобаше აქ იგულისხმება რაბახი, დიდების მოყარეობა, პატივ მოყარეობა, როცა ადამიანი ფიქრობს, რომ თვითონ მისი ნიჭი ესა თუ ის ნიჭი არ აქვს მნიშვნელობა, ან შეიძლება ნიჭიც არ კონდეს, მაგრამ კონდეს ფული, ან ისეთი გავლენიანი სამსახური, ან ასე შემდეგ და ასე შემდეგ და ამითი დიდებით მოყარეობ, დიდებით კებაში საკუთარი კების შეიძლება საერთოდ არ კონდეს არც ერთი და არც მეორე წარმოიდგინეთ მაგრამ მაინც კონდეს ეს ვნება ადამიანს და რატო ხდება ეს იმიტომ მანდა დანო რომ ადამიანი სწორედ რომ მიდრეკილია ნახეთ აი პატივმოყვარეობის დიდების მოყვარეობა ეამება ხოლმე რატო გვეუბნება წმინდა მამები რომ მოახერხოთ უნდა აი ამ ნებებისგან თავის აცილება რომ აი რომ გაქებენ ხო ეს ეს არ უნდა მიიღო ეს ტკბობით არამედ უნდა შეწუხდე სინამდვილეში ადამიანი არ უნდა იყო მიმღები ამისი და გონებაში უნდა ფიქრობდე რომ ეს კი გონი ვარ ახლა ამ ადამიანს მე ასეთი მაგარი მაგრამ სინამდვილეში მე დიდი ცოდვილი ვარ ეს განწყობა უნდა კონდეს და მაშინ ეს ბათილდება რა და ადამიანი სულიერად ახერხებს აი ამ ცუდმედიდობასთან გამკლავებას. ანუ სიმდაბლით. სიმდაბლი არის ის სათნოება, საფუძველთა საფუძველი, რომლის გარეშე შეუძლებელია სულიერ ცხოვრებაში წარმატების მიღწევა. ვერც ერთ საქმეში, რაც არ უნდა დიდი იყოს ეს ღვაწლი, ხომ? აი ლოცვის ღვაწლი ავიღოთ, ხომ? არაფერი არა ღვთის წინაშე თუ ის არ არის საფუძველთა საფუძველი აი ამ ლოცვისა არ არის თანდაბლობა. ანუ საკუთარი უღირსების განცდა. როცა ადამიანი მხოლოდ ღვთისგან ეძიებს შეწევნას და მასში პოულობს ნუგეშს. ეს გვაძლევს უდიდეს თანდაბლობას ადამიანებს. ანუ ადამიანი მუშაობს ამაზე. ნახეთ, ერთ ფილოსოფოსი ეკითხებიან, რომ უბრალოდ ფილოსოფოსი ეკითხება წმინდა მამას რომ აი როგორ მოიპოვე ეს მდგომარეობა რომ შენ ყველაზე თანდაბლობა გაქვს და ყველაფერზე იძახი რომ ჩემი ბრალიაო და მე ვარ დამნაშავე და ამითი ახერხებო აი ამ გამარჯვებას სულიერ გამარჯვებას და თავიდან ვერ უპასუხა წმინდა მამამ და შემდეგ ესეთი რამე უთხრა რომ აი თქვენო ფილოსოფოსებიო ხო უცე ფილოსოფოსები არ გახდით ხო ჯერ რაღაც ერთი ისწავლეთ შემდეგ მეორე მესამე და ესე დაიგროვეთ ცოდნა და ესე გახდითო ფილოსოფოსები ხო აქაც ისევეაო აი ერთხელ შეხვდა ვითარება ესეთი რომ დავიმდაბლე თავი ხო თქვი რომ ეს ჩემი ბრალია იქაც მეორე შემთხვევა წამოვიდა და იქაც თქვი რომ აი ჩევამომცა ხო აი აქაც ალბათ მე ვარ დამნაშავე და ეს უნდა გავაკეთო ერთი მეორე მესამეს და ეს აყალიბებს ადამიანში აი ამ სულიერ განწყობას რასაც თანდაბლობა ქვია ანუ ჩვენც როცა შენიშნავს გვაძლევენ თქვა სამართლიანს თუ არასამართლიანს ხომ ვეცადოთ უნდა რომ აი ამ ჭრილში განვეხილოთ ყოველთვის და აი ამ ერთი შეხედვით პრობლემური მდგომარეობიდან გამოვიტანოთ სარგებელი ჩვენი სულისათვის და აქედან დავდოთ კიდე თითო აგური ასე თქვა ჩვენი ცხონების საქმეში და ბოლოს ეს არის ამპარტაუნება მერვევნება ნუ ამპარტაუნებაში წმინდა მამები გულისხმობენ საერთოდ მოყვასის სიძულს და როცა ადამიანი უკიდურესი ამპარტავანია და უბრალოდ ვერ იტანს ვერაფერს თუ რამე მისი სურვილის მიხედვით არ კეთდება ის ყოველთვის ფიქრობს რომ
თვითონ არის ყველაზე ჭკვიანი, თვითონ შეუძლია ყველაფერს უკეთესად გაკეთება და ღმერთმა დაიფაროს და ვინმემ რამე უთხრას, ესეთი ადამიანი წყობიდან გამოდის, თავისი უკიდურესი ამპარტავნების აი ამ გველეშაპს ავლენს და იმდენად ანგრევს ეს ამპარტავნული მდგომარეობა, რომ აი ძალიან დიდი წარმატებიდან თქვა შეიძლება ადამიანმა დიდი დაცემაც განიცადოს. იმიტომ რომ აი ამ ამპარტავნებას მოყვება ეს დიდების მოყვარეობის ვნება და რა თქმა უნდა ღმერთი კიდე ფიქრობს რომ ადამიანს დაეხმაროს, ხო? აი ეს ადამიანს და როგორ დაეხმარება? როცა თვითონ არ უნდა ამის გაკეთება, მაშინ ერევა სულიერი კანონები და შეიძლება ადამიანი ან მდიდარი იყოს, უცებ და გაღატაკდეს, შეიძლება იყოს მთავრობაში და უცებ საპატიმროში აღმოჩნდეს და ასე შემდეგ. ანუ იმ დიდების ამპარტავნობის რაღაც საფეხურიდან ჩამოგახტუნოს ღმერთმა და ეს ყველაფერი რა თქმა უნდა ადამიანისთვის სასარგებლოდ კეთდება და მას რა თქმა უნდა ტრაგედია გონია მის ცხოვრებაში, მაგრამ სინამდვილეში ტრაგედიაში მაშინ იყო, როცა აი ამ ამპარტავნობით ვერ ხედავდა ვერავის მის ირგვლივ და ფაქტიურად აღმერთებდა საკუთარ თავს და ღმერთის დავიწყებული ჰქონდა მოყვასიც და საერთოდ ყველაფერი გარდა საკუთარი თავისა. ამის საპირისპირო ცნება არის სიყვარული. ნუ სიყვარული აქ იგულისხმება ღვთის სიყვარული, რომელიც ამარცხებს ყველა ვნებას თავის ცხოვრებაში და უზენაეს სრულყოფილ მდგომარეობამდე მიყავს ადამიანი. ეს არის უდიდესი სიხარული ადამიანის ცხოვრებაში. ჩვენ ვერ ვიტყვით ახლა კადნიერად, რომ ეს სიყვარული გაგვაჩნია, მაგრამ ჩვენ უნდა გვქონდეს სურვილი და დიდი მისწრაფება იმისაკენ, რომ მოვიპოვოთ ეს ჭეშმარიტი სიყვარული ღვთისა და მოყვასისა. იმიტომ რომ როგორც არალექსის გვისაუბრია ჩვენ ამ თემებზე, არც თუ ისე იოლის საქმე გახლავთ, რომ გვიყვარდეს ღმერთი, ეს მიყვარს ღმერთი, რომ თქვა ადამიანმა ცოტა არ იყოს ამპარტავნულად შხერს და ადამიანი კიდევ ვერ ხვდება ამას და ფიქრობს, რომ რას ქვია ღმერთი არ მიყვარს და ღმერთიც მიყვარს და კაციც მიყვარს და ყველაფერი მიყვარს, ყველა მიყვარს, მაგრამ მე ვერ მიგებენ. ეს არის ადამიანის ეგოისტური პასუხი ამაზე ყველაფერზე. მე ყველაფერში მართალი ვარ, ყველანაირად კარგი ვარ, სრულყოფილი ვარ და სხვა არის ესეთი ნაკლოვანი, ამიტომ არის ეს პრობლემები. სინამდვილეში არის პირიქით. დანახვა არის საჭირო საკუთარი უძლურებისა, რომ რეალურად არ გვაქვს ჩვენ ეს სიყვარული არც ღვთისა და არც მოყვასისა ისე იმ დონეზე და სათანადოდ, როგორიც გვჭირდება ჩვენ და ამის მაგალითები ჩვენ უნდა ვეძებოთ სწორედ სახარებაში და წმინდა მამების სწავლებასა და ცხოვრებებში, სადაც სრულყოფილად არის წარმოჩენილი ეს საკითხები. აი ეს არის ძმანოდადანო მოკლედ წარმოჩენილი ჩვენი ვნებებისა და სათნოებების მდგომარეობა ჩვენ სულიერ ცხოვრებაში. ეს არის ძირითადი სამუშაო თემა, რო იტყვიან ადამიანისთვის. არის ესე იგი ვნება, ცოდვა, რვა ძირითადი და ღმერთმა მოგცა მასზე სათანადო პასუხების გაცემის საშუალება. ეს ყველაფერი მადმოსილად ინახება სისავსით ეკლესიის საგანძურში, როგორც პრაქტიკული ცხოვრების თვალსაზრისით, როცა ჩვენ თვითონ მუშაობთ და ვიმყოფებით ეკლესიის წიაღში და სულიერ ცხოვრებაში, ასევე თეორიული თვალსაზრისითაც მოცემულია ეს ყველაფერი. ჩემბატონო, უბრალოდ ადამიანმა უნდა ისურვოს ამ სამყაროში ცხოვრება, ქრისტეში ცხოვრება და ეს სისავსით მაქსიმალურად რამდენიც მას რა თქმა უნდა შეუძლია ადამიანს, ისე ეტაპობრივად მიიღოს ეს ყველაფერი, გასცეს პასუხები აი ამ უამრავ შეკითხვაზე, რომელიც მის ცხოვრებაში არის და შემდეგ იყოს ასეთი შინაგანად, ასეთი თავისუფალი შინაგანად ღმერთში მდგომარეობის მქონე ადამიანი. ამას ნელ-ნელა ეტაპობრივად თითქოს გძნობს ადამიანი, რომ აი შედის ეკლესიურ ცხოვრებაში, ჩვენ ეს
განგვიცდია ყველას, რომ აი გარკვეულ მადმოსილების მდგომარეობებს, მაგრამ ამან არ უნდა ჩაგვაგდოს მდგომარეობაში, რომ არიქადა ჩვენ უკვე ვართ გადარჩენილები და ჩვენ არ გვჭირთ თითქოს არ გვჭირდებოდეს ვნებებთან და ცოდვებთან ბრძოლა. პირიქით, ყოველთვის უნდა გვახსოვდეს, რომ ვიდრე ცოცხლები ვართ ხო, ბოლო წუთამდე ჩვენი ცხოვრებისა, ეს ბრძოლის ველი არის, რომელიც ჩასაფრებული ყავს ბოროტი, რათა წარწმინდოს ადამიანი. მეთო შიდობა მოგცეს.